მთავარის ინტერვიუ სერგეი შამბასთან, რას თავაზობს აფხაზური ოპოზიციის ლიდერი საქართველოს ხელისუფლებას. ოდირის კრიტიკულ დასკვნას ქართული ოცნების კრიტიკა მოყვა, რა არ მოსწონთ მმართველ გუნდში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ სამზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. საჭიროა პირდაპირი დიალოგი თბილისსა და სოხუმს შორის, უნდა დასრულდეს კონფრონტაციული რეჟიმი. ამ განცხადებას მთავართან ინტერვიუში აფხაზური ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი სერგეი შამბა აკეთებს. სოხუმში მოვლენები ელვისის სწრაფით იცვლება, საოკუპაციო რეჟიმის პრეზიდენტის პოსტიდან ხაჯიმბა გადააყენეს. ის კენჭს აღარც იყრის და რაც იმას ნიშნავს, რომ მართვის სადავეები ოპოზიციის ხელში გადადის და რას ფიქრობს ოპოზიცია თბილისისა და სოხუმის ურთიერთობაზე. ნათია გოგსაძე ესაუბრა სერგეი შამბას, ნათია გისმენთ. დიახ, სერგეი შამბამ უკვე რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ განაცხადა, რომ ის მზად არის დიალოგისთვის თბილისთან და იმ უკიდურესად დაძაბული და გაციებული ურთიერთობების შემდეგ ის აცხადებს, რომ მნიშვნელოვანია, რომ მოლაპარაკებები იყოს საქართველოსთან. სერგეი შამბა, რომელიც მუდმივად იყო ხოლმე ჩართული დიალოგში საქართველოსა და აფხაზეთს შორის საოკუპაციო რეჟიმის ქმედებების შემდეგ და 2008 წლის ომის შემდეგ ამ თემაზე ასე არ აქტიურობდა. მას შემდეგ, რაც მოხდა აფხაზეთის ოკუპაცია, ამ ტიპის შეთავაზება ქართული მხარისთვის დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან არავის არ გაუკეთებია, მით უმეტეს რომ სერგეი შამბა, რომელიც იყო ეგრეთ წოდებული ხელისუფლების საგარეო საქმეთა მინისტრი, ბოლო პერიოდში კი ჩამოშორებული იყო სახელისუფლებო ბერკეტებს და ის ოპოზიციაში გადავიდა, პირდაპირ საუბრობს იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია მოლაპარაკებები ოფიციალურ თბილისთან. საინტერესოა ისიც, რომ ამ ეტაპზე სერგეი შამბა გაცილებით უფრო ახლო და კარგი ურთიერთობები აქვს სწორედ იმ ოპოზიციურ ერთობასთან, რომელიც ახლა ხანჯიბას წინააღმდეგ იბრძვის და აცხადებს, რომ აფხაზეთში ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს. Нужно наладить какой-то диалог для того, чтобы установить нормальные отношения. Я за это против того, чтобы продолжалась такая конфронтация, как сегодня. Вот как вы видите перспективу диалога? Надо сесть, начать разговаривать. Есть разные формы. Один на один, да, Тбилиси и Сухуми? Да, можно. Ну, мы об этом сейчас говорим, конечно. პოლიტოლოგები, სპეციალისტები და ისტორიკოსები საუბრობენ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია დიალოგი. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ გიან ჩაბაძეს, რომელიც კარგად იცნობს ისევ როგორც აფხაზურ საზოგადოებას, იქ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, ასევე იცის ქართული რეალობა, ადგილობრივი კონტექსტიც. ის ამბობს, რომ პირდაპირი დიალოგი ეს არის აუცილებელი, იმის მიუხედავად, რომ თბილისში არსებობს მოსაზრებები, რომ მხოლოდ რუსული კარნახით მოქმედებენ აფხაზები. ამ კლიშეებიდან უნდა გამოვიდეს ქართული მხარეც და ის ამბობს, რომ მოლაპარაკებები გარდაუვალია და ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც ვითარებას განმოხტავს. მართალია ამ ეტაპზე შესაძლებელია აფხაზური მხარე არ იყოს მზად იმისთვის, რომ ილაპარაკოს როგორც საქართველოს ყოფილმა შემადგენელმა ავტონომიურმა რესპუბლიკამ, მაგრამ ქართველებიც უნდა იყვნენ რეალური წინადადებებით ამ მოლაპარაკებებზე და პოლიტიკოსებს შორის რატომაც არა უნდა შედგეს ასეთი მოლაპარაკებები. ექსპერტების მეორე ნაწილს კი მიაჩნია, რომ ამ წინადადების მიუხედავად არც თბილისში და არც სოხუმში დღეს არ არიან არც ასეთი სპეციალისტები, არც ხელისუფლების ან ოპოზიციის მხრიდან პირები, რომლებიც მზად არიან ამ ტიპის მოლაპარაკებებს გაუძღვენ, თუმცა მოლაპარაკების ალტერნატივას დღეს ვერც თბილისში და როგორც აღმოჩნდა აფხაზეთშიც ვერავინ ვერ ხედავს. დიალოგი აფხაზებთან აუცილებელი არის. რაც უფრო გვერდზე გავწევთ რუსებს და ერთ-ერთზე ვისაუბრებთ აფხაზებთან, მით უკეთესი. სურკოვის ჩასვლას ემთხვევა ხოლმე იქ ყოველთვის რაღაც არეულობები და ასე შემდეგ. სავარაუდოდ ის ეცდება დაპირისპირებულ მხარეებს გამოტყუოს რუსეთის მოქალაქეებზე მიწის ყიდვის უფლების მიცემა და ასევე შავი ზღვის აკვატორიუმში ნავთობის მოპოვების უფლება. ორივე საკითხი დღემდე არის დაბლოკილი, მაგრამ დღეს იმდენად დაპირისპირებული არიან ეს პოლიტიკური ძალები, რომ ეცდება ან ერთ ან მეორე ძალას ეს ასე ვთქვათ, აი ამ დათმობებზე წამოიყვანოს და აღუქვას შესაბამისად შემდეგ არჩევნები, ეგრეთ წოდებულ არჩევნებში რუსეთის დახმარება. ამიტომ სიტუაცია საგანგაშოა. ის ჯგუფი, რომელიც ოპოზიციური არის ამ შემთხვევაში და დიდი შანსია რომ მალე ხელისუფლებაში მოვიდეს, გულისხმობ აი ამ ბჟანიან, კვაბის დაჯგუფებას,
ის უფრო გამოირჩეოდა ქართველებთან ზოგადად საუბრის სურვილითაც, ეს ძალა თუ მოვა მეორე ძალას გულისხმობ, სავარაუდოდ ამ კუთხით რაღაც თვალსაზრისით ჩვენ ინტერესშიც უნდა იყოს. შამბას წინადადება უკვე ამაშიც არის კარგი, რომ ქართულმა საზოგადოებამ დაინახოს, რომ აფხაზებს ამის არ ეშინიათ, რომ არ არის ისე თითქოს აი აფხაზები არის მთლიანად შებოჭილები რუსეთისგან, ეს ასე არ არის. იმასაც ოღონდ ველით, რომ ამ დიალოგზე პირდაპირ იქნება უკვე მზადყოფნა საქართველოში დაბრუნებაზე. ასეთი რამე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ აფხაზეთში დამოუკიდებლობას ალტერნატივა არ აქვს, არც აფხაზეთში, არც რუსეთში არ უნდათ აფხაზებს შესწევლა, მაგრამ ეს თუ დიალოგი წავიდა და ესე იგი წარმატებით ესე იგი მოქმედა, ეს დიდი ხნის საუბარი იქნება და აი ამ საუბრის ამ ხანგრძლივი პროცესის მანძილზე შეიძლება უკვე ჩვენ მივიღოთ რაღაც ისეთი კომპრომისული გადაწყვეტილებები, რაც ორივე მხრისთვის იქნება მიზანშეწონილი. რაც შეეხება ვითარებას აფხაზეთში, იქ გადაწყვეტილება მიღებულია, რომ 22 მარტს გაიმართება ხელახლა საპრეზიდენტო არჩევნები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ოპოზიციური კანდიდატები, თუმცა ამ ეტაპზე არ არის გადაწყვეტილი, იქნება ეს ახალი ოპოზიციური კანდიდატი, თუ იქნება ის კანდიდატი კვიცინია, რომელმაც მიაღწია წარმატებას და ოპოზიციის სახელით სწორედ ის გამოდიოდა, მაგრამ ამავდროულად არსებობს მოსაზრებაც, რომ თავად რაულ ჟანიაც შეძლებს, რომ ჩაერთოს ამ პროცესში იმის მიუხედავად, რომ ის მოწამლეს და ამ ეტაპზე ჯერ კიდევ გადის რეაბილიტაციის კურსს. ასე რომ საინტერესო იქნება ის მოვლენები, რომელიც განვითარდება აფხაზეთში და ვიზე გაკეთდება არჩევანი, თუმცა როგორც უკვე სპეციალისტებისგან მოვისმენთ, ეს ანქვაბი დაჯგუფება, რომელსაც გაცილებით უფრო პოზიტიური დამოკიდებულება აქვს საქართველოსთან ურთიერთობების მიმართ და გაცილებით უფრო პოზიტიურად უყურებს დიალოგის დაწყებას თბილისთან. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოსამართლეთა კლანს ეუთოზე შეტევა მიაქვს. დიმიტრი გრიტიშვილს ქართული ოცნების ლიდერებიც ეთანხმებიან. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის შესახებ ოდირის უმწვავეს დასკვნაზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრის განცხადებას იზიარებენ მმართველი გუნდის ლიდერებიც და ამბობენ, რომ მასში ბევრი ტექნიკური და შინაარსობრივი ხარვეზია. რაც შეეხება ოპოზიციას, მათი თქმით, ოდირის დასკვნა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქვეყანაში სასამართლოს ხელისუფლება მართავს და მას საერთო არაფერი აქვს დამოუკიდებლობასთან. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ქართულმა ოცნებამ არ მიაქცია ყურადღება იმ ხარვეზებს და კითხვის ნიშნებს მოსამართლეთა კვალიფიციურობასთან დაკავშირებით, რომელზეც ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი საუბრობდა. ოპოზიცია ქართულ ოცნებას ოდირის დასკვნის კარგად წაკითხვას ურჩევს. მაკა ანდრონიკაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, ამ თემით გისმენთ მაკა. გავლენიანმა საერთაშორისო ორგანიზაციამ დაადასტურა ის, რასაც თვეების განმავლობაში პოლიტიკური პარტიების ლიდერები, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები საუბრობდნენ, ამბობენ ხელისუფლების ოპონენტები, კერძოდ საუბარია იმაზე, რომ უვადო მოსამართლეების შერჩევა არ მოუხდარა დამოუკიდებელი მიუკერძოებული პროცესის შედეგად და რომ მათი დანიშვნა გადაწყვიტა კერძოდ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილმა და ქართული ოცნების ხელისუფლებამ, არა მათი შეფასებით, დამოუკიდებელი შეფასებით, არამედ მათი მორჩილების კუთხით, რაც შეეხება ქართული ოცნებიდან წასულ დეპუტატებს, ისინი განვითარებულ პროცესებზე სრულ პასუხისმგებლობას აკისრებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას, მმართველ გუნდში კი ამბობენ, რომ პროცესები იყო გამჭვირვალე, ღია და ეუთოს დასკვნა არის რეალობასთან შეუსაბამო და არაადეკვატური. მმართველი გუნდის ლიდერები ეთანხმებიან მოსამართლეების შეფასებად, კერძოდ მოსამართლე დიმიტრი გრიტიშვილმა თქვა, რომ ეუთო არის არაადეკვატური საკუთარ შეფასებებში. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია მოუწოდებს ქართული ოცნების ხელისუფლებას გაითვალისწინოს ის შენიშვნები, რომელიც ეუთოს დასკვნაშია, რადგან ყველაფერი ის, რაც ბოლო პერიოდში სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით ხდება, ურტყამს დემოკრატიულ პროცესს. ეუთოს დასკვნა ადასტურებს იმას, რასაც ვამბობთ მრავალი თვეა, რომ პოლიტიკური ნიშნით ბიძინა ივანიშვილმა შეადგინა შესაბამისი სია, სასურველი მოსამართლეების და ეს გადაწყვეტილება გააფორმა საქართველოს პარლამენტმა. საქართველოს პარლამენტს ნამდვილად ეკისრება პასუხისმგებლობა იმ შეუფერებელი მოსამართლეების არჩევისთვის, უზენაეს სასამართლოში, რომლებიც აირჩიეს. მე სიმართლე გითხრათ, პროცესთან დაკავშირებით ნაკლები შეკითხვა მექნებოდა, შეკითხვები მთავარი, რაც იყო გადაწყვეტილების მიღებაზე. იმიტომ რომ კანდიდატები, რომელიც იქნენ არჩეული მოსამართლეები, უზენაეს სასამართლოში საბაზისო მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდნენ თავიანთი კომპეტენციის, კვალიფიკაციის, მიუკერძოებლობის თვალსაზრისით. ჩვენ თუ არ ავირჩევთ მოსამართლეებს,
სასამართლო დარჩებოდა საქმის განხილვების გარეშე, არადა რამდენიმე ათასი საქმე დევს თარავს. ეს ერთი. მეორე კრიტერიუმებთან მიმართებაში ძალიან მაღალი სტანდარტი შეარჩია პარლამენტმა, ისევე როგორც განხილვის პროცესში აბსოლუტურად ყველა უმრავლესობას და უმცირესობას და ოპოზიციაც ვიყავით მაქსიმალურად კრიტიკული და თუნდაც ჩემი გამოსვლა შეგიძლიათ ნახოთ. ამიტომ ამ მხრივ რაიმე კითხვის ნიშნები და პოლიტიკური ნიშნის დანახვა მე ვფიქრობ არაობიექტური. ამიტომ იმდენ წინააღმდეგობას ხვდები მე ამ დასკვნაში, რომ მიმაჩნია რომ რიგ შემთხვევებში კრიტიკა უსაფუძვლოა. არის უხეში ფაქტობრივი, ტექნიკური და შინაარსობრივი უზუსტობები გაპარული ამ დასკვნაში. მიზეზი რა არის, არ ვიცი, ეს უკავშირდება ადგილობრივი თუ სხვა დამკვირვებლების კომპეტენციას თუ მიგერძოებას თუ ასე შემდეგ. ამაში ჩვენ დღეს ვერ შევალთ ამ მსვლელობაში. ფაქტი არის ერთი, ფაქტი არის ის, რომ არის ძალიან დიდი რაოდენობით ფაქტობრივი, ტექნიკური და შინაარსობრივი უზუსტობები, ხარვესები წარმოდგენილი ამ დასკვნაში. არასამთავრობო ორგანიზაციები მოსამართლეების მიერ გაკეთებულ განცხადებებს აფასებენ და ამბობენ, რომ მთავარია მათ კითხვები უნდა დასვან. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეირჩა მოსამართლეების კორპუსი და უადო მოსამართლეების კორპუსი, რომელიც დაამტკიცა პარლამენტმა, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ნაზი ჯანეზაშვილი მიმართავს მოსამართლე გრიტიშვილს და ურჩევს, რომ კითხვის ნიშნები სწორედ კლანთან მიმართებაში დასვას და არა ეუთოსთან მიმართებაში. ერთადერთი ნიშანი, რითიც ეს ხალხი მოხვდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე, არის მათი მორჩილება, სიჩუმე, კლანის აქტივისტობა და ეს დამოკიდებულება ზოგადად, რაც უკავშირდება კლანის მმართველობას და რაც უკავშირდება უკვე პოლიტიკური ხელისუფლების ინტერესებს. რომ არ ყოფილიყო ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის და შემდგომ უკვე ლოკალურად მიხეილ ჩინჩალაძის, ასე ვთქვათ, ნება სურვილი, ვერც ერთი მათგანი ვერ მოხვდებოდა ამ თანამდებობაზე. ჩვენ კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ მათ, რომ ასეთ ორგანიზაციებთან დაკავშირებით აგდებული საუბარი შეწყვიტონ და პირიქით წაიკითხონ და გაეცნონ ამ ანგარიშს კარგად და გაითვალისწინონ ყველა ის რეკომენდაცია, რომლებზეც ისინი მიუთითებენ. უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების არჩევის პროცესი ცხადია ანახებს იმას, რომ ამ ეგრეთ წოდებული კლანის უკან დგას ხელისუფლება და ასევე ეს არის ძალიან მკაფიო მაგალითი იმისა, თუ როგორ ჩაიგდო ხელში უკვე უზენაესი სასამართლო ქართულმა ოცნებამ. ეს განცხადება არის სწორედ იმის დემონსტრირება, რომ სასამართლო სისტემაში არის ჯგუფი, რომელიც ყველა განსხვავებულ აზრს, კრიტიკულ შეფასებას იღებს როგორც რაღაც პირად დაპირისპირებად, როგორც პირად შეურაცხყოფას. მათი წარმოდგენით სასამართლო სისტემაში დღეს არ არსებობს პრობლემა, მათი წარმოდგენით სასამართლო სისტემაში არ არსებობს კლანი და ბუნებრივია არ არსებობს თუ ამაზე საუბრობენ ადამიანები, რომლებიც თავად წარმოადგენენ კლანს სასამართლოში. მოსამართლებმა შტურმი საერთაშორისო ორგანიზაციაზე მიიტანეს მას შემდეგ, რაც ეუთომ გამოაქვეყნა უადო მოსამართლეების შერჩევასთან დაკავშირებით საკმაოდ კრიტიკული დასკვნა, სადაც ნათქვამია, რომ უადო მოსამართლეების შერჩევის პროცესი არ იყო პოლიტიკურად დამოუკიდებელი და რომ მოსამართლეები შეიჩნენ პოლიტიკური მიკერძოებულობის კუთხით. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოსამართლეთა კლანმა იერიშში გავლენიან ევროპულ ინსტიტუციაზე საახალწლო ქეიფის შემდეგ გაკეთებული განცხადებების დროს მიიტანა. არაადეკვატური, ასე უწოდებს ეუთოს ოდირის კრიტიკულ დასკვნას უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევასთან დაკავშირებით დიმიტრი გრიტიშვილი. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრი ერთადერთი იყო, ვინც ამ თემაზე კომენტარი გააკეთა. წუხელ რესტორან მარანი ჰოლში ახალი წლის აღსანიშნავი საღამოს შემდეგ მოსამართლეთა უმრავლესობამ მთავარი არხის კითხვებზე პასუხს თავი აარიდა იმ არგუმენტით, რომ ახალი წლის დღეებში ამის დრო არ არის. რაც შეეხება სადღესასწაულო ღონისძიებას, ამბობენ, რომ კორპორატიული საღამო მოსამართლეთა ასოციაციის ორგანიზებით და საკუთარი ხარჯებით მოაწყვეს. აშკარად არაადეკვატური და შეუსაბამოა ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრების მიმდინარეობისას არ იყო უზრუნველყოფილი საჯაროობა. კრიტიკის ობიექტი თუ არის კენჭისყრის ფარულობა, ადრესატი ამ კრიტიკის იუსტიციის უმაღლეს საბჭო ვერ იქნება, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს პარლამენტი. ახალი წელი აღნიშნეთ, რასთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო. კარგი, ოდირის დასკვნას თუ გაეცანით მოსამართლეებს. კაცო, თქვენ ჭირიმეთ რა.
არ გაგვცემთ პასუხებს? პასუხი უნდა გაქცეს რაოდი? საკმაოდ მძიმე დასკვნა მოსახლეობის დანიშნულ პროცესთან დაკავშირებით. ახალი წელი მივუოცეთ ერთმანეთს. გაისაგებია, ოდიშის დასკვნას თუ გაიცანით? კი გავეცანით. და რა ის ფიქრობთ, საკმაოდ მძიმე დასკვნა. და დღეს ახალი წლის დღეებში ამაზე რო არ გვესაუბროთ, ხო შეიძლება? ოდიშის დასკვნას გაიცანით? ოდიშის? ეხლა მაგის დროა? რატომაც არა? სხვა დროს ვისაუბროთ მაგ. კარგი, დღევანდელი შეკრება ვინ დააფინანსა? გაგცემთ პასუხს. კორპორატიული შეკრება მქონდა. მოსამართლეებს. თეუთოდის დასკვნაზე მინდა გკითხოთ თუ გაიცანით, დასკვნა საკმაოდ მძიმე შეფასებებია პროცესთან დაკავშირებით, რომელიც არ იყო გამჭვირვალე. ეხლა ხომ არ არის მაგისი დრო? რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, გაცილებით წინ არის საქართველოს იმ კუთხით, რომ ანუ ტარდება ღიად. რაც უარყოფითად იყო შეფასებული, ალბათ უნდა ვიმუშაოთ, რომ გამოვასწოროთ. რატომ ცვლიან რეალობას 24 წლის მურა წურწუმიას მკვლელობის საქმეზე პოსტფაქტუმმა გაარკვია ბრალდებულ ვახტანგ ბურძენაძის ჩვენება, რომლის მოსმენაც მოყულის ოჯახისთვის შოკის მომკვრელი აღმოჩნდა. დამპალო სასაფლაოზე წამებით მოყული ახალგაზრდას ოჯახისთვის ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატის ვერსია მიუღებელია. წურწუმიას ახლობლები სიცრუეს უწოდებენ ინფორმაციას, რომ სპეცრაზმის ერთ-ერთი მეთაურის მიერ სასაფლაოზე წურწუმიას წამების შემდეგ ახალგაზრდა ვახტანგ ბურძენაძის სახლში წაიყვანეს, მოუარეს და სასტრაფოსაც იქ გამოუძახეს, თუმცა რეალობა სულ სხვა. ექიმების ნაამბობი დგინდება, რომ ახალგაზრდა ქუჩაში უპატრონობით გაიყინა, ის რომ კლინიკაში დროულად მieყვანად გადაარჩენდნენ. თავის გამართლების ამბავია რაღაცა, მაგრამ ამას გასამართლებელი რა აქვს? არ ვიცი, არ ამგონია, იმიტომ რომ გაყინული იყო ტვინიო. აი უჟანგბადობა მოკლა ბავშვიო, გითხრა ექიმმა, რომ ტვინის ამოტუმბა შეიძლებოდა, მაგრამ გაყინული აქვსო ტვინიო და გაყინული ტვინი ჟანგბადი არ მიეწოდებოდაო. ჩემი აზრით ცოტა ელეგანტ ბავშვი მომხდარიდან. კიდე 3-4 საათის მერე ბავშვი იყო ცოცხალი, იმიტომ რომ ასეთი დასკვნა გამოიწონა თვითონ ექიმმა, რომ ბავშვი გადარჩებოდა, რომ ყოფილიყო დროულად მოყვანილია. ექიმის დასკვნა არის თვითონ ექიმის, რომ გარეთ იყო ბავშვი. გარეთ იყო ნაპოვნი, გაყინული აქვს თავი, თვითონ მემეტრა ექიმმა. ჩათვალეთ, რომ მკვდარი ბავშვი მოიყვანეთო სამწუხაროში. თვითონ არიან მკვლელები, მანქანასაც დაეჯახაო, მერე მაშინ და ესენი ტყუილია ყველაფერი. დაუმალა სასწრაფოსაც თვითონაც აღნიშნავს ამას ჩვენებაში, რომ არ მიაწოდა სასწრაფოს სწორი ინფორმაცია და სწორედ შესაძლოა ამიტომ იყო ამ საკითხის ამ ფორმით ფორმულირება, რომ თითქოს ეს ადამიანი ქუჩაში მიატოვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს რეალურად ეს სამწუხაროდ გარდაცვლილი პიროვნება იმყოფებოდა მის საცხოვრებელ ბინაში და მას აი ქუჩასთან შემხებლობა ესე გზად ვინმეს ეკოვა არ ყოფილა. ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში 31 დეკემბრის ღამეს პარლამენტთან კარვების აღების დროს დაკავებული სამოქალაქო აქტივისტების საქმის განხილვა იწყება. დაკავებულებს გამოძიება 2 მუხლით ედავება. ეს არის წვრილმანი ხულიგნობა და პოლიციისადმი დაუმორჩილებლობა. დაიწყო თუ არა პროცესი, თათია წოწონავა გვეტყვის. დიახ, თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესი სწორედ ამ წუთებში იწყება. 5-ვე დაკავებულს და სამოქალაქო აქტივისტს გამოძიება ედავება 2 მუხლით. პირველი არის პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობა და ასევე წვრილმანი ხულიგნობა. დაკავებულებს ჩვენ ვესაუბრეთ 5-ვე აქტივისტს და მათ ადვოკატს პროცესის დაწყებამდე და ყველა მათგანი ამბობს, რომ 31 დეკემბრის ღამეს დარღვევები გამოვლინდა არა მათი მხრიდან, არამედ სამართალდამცავი უწყებების მხრიდან. მაგალითად გიორგი მუმლაძე საუბრობს მის დაკავების ფაქტზე, სადაც აშკარად გამოიკვეთა პოლიციელების მხრიდან გადაცდომები, რაზეც უკვე დაწყებულია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში გამოძიება, თუმცა იგი მოუწოდებს ლონდა თოლორაიას უწყებას, რომ ეს გამოძიება იყოს უფრო ეფექტური. რასაც მე დავებია როგორც ყველა 176 და 177 მუხლების საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის სრული აბსურდი არის იმ დღეს ნამდვილად არაფერი გარდა იმისა, რომ პოლიციას ვკითხე, რატო არ გვიშვებდა ფეხით სავალ ნაწილზე, ამის გარდა არაფერი შეხება არ მქონია პოლიციასთან და საერთოდ დაკავების მომენტში ხმას არ ვიღებდი და ისე დამესხა თავს ლევან მაისურაძე, ეს არის პიროვნება, რომელიც
არის ძველი თბილისის სამმართველოს უფროსი, მის უშუალო მითითებით დაიწყო ჩემი დაკავება და განსაკუთრებული ცისასტიკეს ჰქონდა ადგილი. კერძოდ მე პირადად დამიზიანდა ორივე ფერხი დაკავებისას. უშუალოდ ჩემ დაზიანებაზეც არის აღძრული სისხლის სამართლის საქმე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ, თუმცა სამწუხაროდ ისინი არ იძიებენ ამ საქმეს ეფექტურად, რადგან დღემდე არ დაუკითხავთ არც ერთი პირი, რომელიც შეიძლება ინფორმაცია ჰქონდეს ჩემს დაკავების პროცესზე დაზიანების. გვედავებიან დაუმორჩილებლობას და სრულმარხ ხულიგნობას, მუხლებიც არის მითითებული ადმინისტრაციულად რაც გვედავებიან, თუმცა ვიდეო ჩანაწერებში ნათლად ჩანს, რომ არც ერთ კანონს, რომელიც მითითებულია ოქმებში, ჩვენ არ ვარღვევთ. როდესაც პოლიცია იღებს გადაწყვეტილებას რომ დაგვაპატიმრონ ჩვენ მემორჩილებით არ ვიწევთ წინააღმდეგობას და მშვიდად ვხდებით მანქანაში ერთი და მეორე გვედავიან იმაში რომ ვილანძღებოდით და ვიგინებოდით და ვაყენებდით შეურაცხყოფას არც ერთ ჩანაწერში მსგავსი არ ჩანს. ხუთივე პირი არის დაკავებული სრულიად უსაფუძვლოდ, თუ კი ვინმე რამეს არ გვხვდა 31-ში პარლამენტის წინ ეს იყო პოლიცია, რომელიც პროვოცირებდა გარკვეულ შეხლა-შემოხლას, რომ შემდგომ მოეხდინა ამ ადამიანის დაკავება. და ეს მიმართული არის ზოგადად არა სამართალდარღვევის აღკვეთისკენ, არამედ პოლიციელების ქმედება ბოლო პერიოდში ემსახურება უკვე გამოხატვის თავისუფლების შინაარსის შეზღუდვას, რომ ერთი მხრივ დაკავებებით, ხოლო შემდგომ მოსამართლის მხრიდან ამ დაკავების ოქმების დადასტურებით შეზღუდონ ან გაყინონ ის კრიტიკული აზრი, რომელიც არის დღეს საზოგადოებაში ხელისუფლების მიმართ. რეალურად აქტივისტები არიან მსხვერპლები, არა თუ კანონდარღვევები, არამედ მსხვერპლები და ამის ძალიან უტყუარი მასალები არსებობს ვიდეო ჩანაწერები, როგორ აზიანებენ, აზარალებენ, მათ შორის კარს სასტიკად უბრახუნებენ ფეხებზე ერთ-ერთ დაზარალებულს, ასევე არის ზუკა ბერძენიშვილის კადრები, როგორ აბსოლუტურად უწყინარად დგას და მას მიზანმიმართულად ეპარება პოლიცია და იტაცებს პრაქტიკულად და აკავებს. ანუ ამ შემთხვევაში ცხადია ეს რომ იყოს ნორმალური სასამართლო, კონკრეტული პოლიციელები უნდა დაისაჯონ იმ ძალადობისთვის, რაც იქ მოაწყვეს, თუმცა ჩვენ ვიცით რომ ეს არ არის სასამართლო, ეს არის პოლიტიკური პროცესი, რომელსაც საბოლოო ჯამში აუცილებლად მოვიგებ. მე შეგახსენებთ, რომ 31 დეკემბრის ღამეს, მაშინ როდესაც თბილისის მერიამ გადაწყვიტა მალხაზ მაჩალიკაშვილის და თორნიკე მამალაძის კარვების აღება რუსთაველის გამზირიდან, ამ ფაქტს მოჰყვა პროტესტი რუსთაველის გამზირზე, რის შედეგადაც სამართალდამცველებმა დააკავეს 10-მდე აქტივისტი, ნაწილი მათგანის პროცესი კი ამ დრომდე გადადებულია. საქალაქო სასამართლოდან თათია წოწონავა საუბრობდა. ბანკის ხეობაში სპეცოპერაცია, რომელსაც 19 წლის თემირლან მაჩალიკაშვილი ემსხვერპლა სათანადო ანალიზის, მომზადების და კოორდინაციის გარეშე ჩატარდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ ჰქონდა წერილობითი დასაბუთებული გადაწყვეტილება და გეგმა, ისევე როგორც არ ჰქონდა სპეცრაზმელებისთვის გაცემული წერილობითი ინსტრუქციები. ასეთი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის დასკვნა მას შემდეგ, რაც პროკურატურამ ორგანიზაციას თემირლან მაჩალიკაშვილის საქმის მასალები გააცნო. ის მოიცავს სპეცოპერაციის შესახებ გადაწყვეტილების მიღებისა და მისი ჩატარების საკითხებს, ასევე 32 სპეცრაზმელის და სუსის რამდენიმე თანამშრომლის გამოკითხვის ოქმებს. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ გამოძიების დაწყების პირველივე ეტაპზე სუსის მიერ გავრცელებული ვერსია, თითქოს თემირლან მაჩალიკაშვილი ხელყუმბარის გამოყენებით ცდილობდა წინააღმდეგობის გაწევა სპეცრაზმისთვის კიდევ უფრო დაუსაბუთებელია. მათი შეფასებით გამოძიება ფორმალური და არაეფექტურია, რაც შეეხება ოჯახს, მალხაზ მაჩალიკაშვილის სტრასბურგთან ერთად ისევ ითხოვს დროებითი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას და პარლამენტთან კარვების გაშლას ისევ აპირებს. სუსმა სრულიად მომზადებლად დაორგანიზა. საქმის მასალები ჩვენ ვითხოვდით მთელი ამ დროის განმავლობაში, რომ სუს პროკურატურისთვის უნდა გაეზიარებინა სპეცოპერაციის ჩატარების შესახებ დასაბუთებული გადაწყვეტილება, სპეცოპერაციის გაწერილი წერილობითი გეგმა, წერილობითი ინსტრუქციები სპეცრაზმელებისთვის, ასევე ის თუ რა პროცედურით ახორციელებდა სპეცოპერაციის მიმდინარეობის მონიტორინგს და როგორი იყო ანგარიშვალდებულების მექანიზმი ამ პროცესში. ჩვენ დავინახებთ, რომ სუს არც ერთი წერილობითი დოკუმენტი საქმეზე არ აქვს. არც ერთი სპეცრაზმელი გამოკითხვებში არ უთითებს, რომ მანამდე ხდებოდა საგამოძიებო მოქმედების ჩატარება იმისთვის, რომ დაედგინათ რა რისკები შეიძლება მომდინარეობდეს დასაკავებელი პირებიდან. ამ მასალებმა ის დამანახა, ეს დღევანდელი ხელისუფლება თლიანად უსუსურია, თლიანად დებილია, თლიანად უჭკუა, თლიანად ავანტყოფია. აი ეს დამანახა. მე კი ვიცოდი, რომ ამათ ყოველთვის ვიძახდი, რომ არანაირი მტკიცებულებები ამათ არ აქვთ, უბრალოდ ხალხს საზოგადოებას თვალში ნაცარს უყრიან და ამ საქმეს წელავენ, რამენაირად იქნებ გავაჩუმოთ მაჩალიკაშვილი. რომ მიხვდნენ, რომ ეს შეუძლებელი იყო, მერე გადაწყვეტეს, რახან სტრასბურგმა დაიწყო ამ საქმეზე მუშაობა, გადაწყვეტეს, აი გავასაჯორებთ ამ მტკიცებულებებს. მე
მგონი ესენი გადაჰყვებიან ამ თემირლანის საქმეს, იმიტომ რომ იმდენი შეცდომა აქვთ ამათ დაშვებული და იმდენი ტყუილი და ჭორი აქვთ გავრცელებული. ის არ იკმარეს ერთადერთი შვილი მომიკლეს, ვაჟი მომიკლეს არაფრის გულისთვის და ამ დღემდე ცდილობენ ჩემი ოჯახის განადგურებას, ისედაც განადგურებული ვიყავთ, ისედაც ჩაბნელებულია ჩვენთვის, მაგრამ ამითაც ვერ აძღებიან და ბოდიში ამ სიტყვაზე დღემდე ცდილობენ კიდევ ჩვენს დაქცევას. გრიპის ვირუსის გავრცელების მასშტაბი ბოლო კვირის განმავლობაში კიდევ გაიზარდა. ვირუსის ინფექციის შემთხვევებმა, ვირუსული ინფექციის შემთხვევა მოიმატა ბავშვებშიც. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში აცხადება, რომ იანვრის პირველი კვირის შემდეგ გაზრდილია კლინიკებში მიმართვიანობა და ჰოსპიტალიზაციაც. ვირუსული ინფექციებს შორის გავრცელებული B ტიპის ვირუსია. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ბოლო ინფორმაციას მოგვაწვის. გიგლა, გისმენთ. კეთი, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საგანგებო ბრიფინგი დაავადებათა კონტროლის ცენტრში და აქ ისაუბრეს იმ სტატისტიკაზე, რომელიც ამ დროისთვის არსებობს. ბოლო მონაცემებით, ყოველ 100,000 მოქალაქეზე 219 ადამიანია უკვე დაინფიცირებული, რომლებმაც მიმართეს ვირუსის სიმპტომებით კლინიკებს და უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო კვირის განმავლობაში არის გაზრდილი შედარებით მათი რაოდენობა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საგანგაშო ციფრი, მაინც აკეთებენ აქცენტს იმაზე, რომ გაზრდილია შემთხვევები, რაც გარკვეულწილად გამოხატულია იქიდან გამომდინარე, რომ გავრცელებული არის ვირუსის შემთხვევები ქვეყანაში და განსაკუთრებით წელს უკვე უნდა აღინიშნოს, რომ B ტიპის ვირუსი ცირკულირებს ქვეყანაში, რომელიც ვთქვათ A ტიპის ვირუსთან შედარებით უფრო რთულად მიმდინარეობს ორგანიზმში. რაც შეეხება სასწავლო პროცესის საკითხს, ჩვენ ვკითხეთ ცხადია, არსებული ვითარებიდან გამომდინარე, არის თუ არა აუცილებელი, რომ გადაიდოს სასწავლო პროცესი, ან უпростоეთ გახანგრძლივდეს არ დადებები, თუმცა სპეციალისტები ამბობენ, რომ ამის აუცილებლობა ამ ეტაპისთვის არ არსებობს, თუმცა კაც რეკომენდაციებს უსწრებენ საგანმანათლებლო დაწესებულებებს, ისინი ამბობენ, რომ დაავადებული მოსწავლე არც საბავშვო ბაღში და არც სკოლაში არ უნდა დაუშვან. იანვრის მეორე კვირის მონაცემებით პირველ კვირასთან მიმართებაში გვაქვს უმნიშვნელო ზრდა, როგორც მიმართვიანობის, ანუ 191-ზე ჩამოვიდა პირველ კვირაში 312-დან 100,000 მოსახლეზე მიმართვიანობა, ხოლო მეორე კვირაში გვაქვს 219. 3%-ით მომატებულია ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი სამავთყოფოებში მძიმე მწვავე რესპირატორული ინფექციებით. გაიზარდა 22%-დან დაახლოებით 25.3%-მდე. გრიპის სეზონი გრძელდება მარტის ბოლო, აპრილის შუა რიცხვებამდე უმცირე. ამიტომ ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ. ავადმყოფი ბავშვები არ უნდა ყოფილობდნენ არც სკოლამდელ ბავშვთა დაწესებულებაში, არც სკოლაში და ამას ყურადღება უნდა მიაქციოს, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ მშობელმა და არ უნდა წაიყვანოს ავადმყოფი ბავშვის სასწავლო და სააღმზელო დაწესებულებაში. როგორც კი შენიშნავენ, რომ ბავშვი არის ავად, აქვს რესპირაციული სიმპტომები, უნდა მოახდინონ მისი იზოლირება და სასწრაფოდ გაყვანა სკოლის ან საბავშვო ბაღის ტერიტორიიდან. რაც შეეხება სწავლის გადადებას ან გახანგრძლივებას არ დადეგების, ეს არ ითვლება ამ ეტაპზე მიზანშეწონილ ქმედებად. რაც შეეხება კლინიკებში არსებულ სიტუაციას, განსაკუთრებით ბოლო კვირის განმავლობაში მომატებულია ბავშვებში გრიპის ვირუსის შემთხვევები. შესაბამისად, იაშვილის კლინიკა არის ერთ-ერთი, სადაც გაიზარდა შედარებით მიმართვიანობა არასრულწლოვანი მოზარდებისა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ არც ერთ მათგანში გართულებული შემთხვევები ამ დროისთვის არ არსებობს. შესაბამისად, რეანიმაციული დახმარება არც ერთ მოზარდს არ დაასჭირებია. რაც შეეხება მოძნელთა კლინიკებს, აქაც არის მიმართვიანობა გაზრდილი ბოლო კვირის განმავლობაში. ზოგიერთმა კლინიკამ უნდა აღინიშნოს, რომ საერთოდ შეაჩერა მიღება იმის გამო, რომ ადგილები აღარ აქვთ. მომართვიანობა პრაქტიკულად ისევ მაღალ ციფრებზე რჩება. დიდი განსხვავება ამ ორი კვირის სტატისტიკურ მონაცემებს შორის არ არის. ძირითადი მიზეზი, რა თქმა უნდა, ეს არის მაღალი ტემპერატურა, უეცრად განვითარებული, ძლიერი თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ხველა. პაციენტები მომართავენ სწორად ამ სიმპტომების გამო. დღევანდელი მონაცემებით გაცილებით უფრო მეტია B ტიპის გრიპის ვირუსის რიცხვი, A ტიპის ვირუსთან შედარებით თითქმის 3-ჯერ მეტია B ტიპის ვირუსის რაოდენობა, თუმცა ამას დიდი გავლენა კლინიკურ მიმდინარეობაზე არ აქვს. ჩვენ ყველა მათგანს ვაფასებთ როგორც გრიპის ვირუსს.
გრიპის ვირუსის პირველი ტალღა იყო დეკემბრის ბოლო რიცხვებში, რაც შეეხება მეორე ტალღა, სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ სადღაც იანვრის შუა რიცხვებიდან, იანვრის ბოლოდან დაიწყება კიდევ ერთი შემოტევა ვირუსების, განსაკუთრებით ეს მაშინ მოხდება, რაც სასწავლო პროცესი აქტიურ ფაზაში შეიძლება შევიდეს. ეს გიგლა თუმანიშვილი იყო. C ჰეპატიტის ვაქცინების სკანდალის შემდეგ კი ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი გაუჩინარებულია. დავით სერგეენკო არც სატელეფონო ზარებს პასუხობს და არც კამერების წინ ჩნდება. მთავარმა არხმა ექს-მინისტრის მეუღლე ჩაწერა, რომელიც ამბობს, რომ არ იცის სულში მიმდინარე გამოძიების შესახებ. გავრცელებული ინფორმაციით კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იძიებს 9 მილიარდი ლარის ღირებულების C ჰეპატიტის წამლის ნაგავში გადაყრის საკითხს. ერთ-ერთი ვერსიით გამოძიება იმასაც სწავლობს, გადიოდა თუ არა ამერიკის ნაჩუქარი მედიკამენტი არალეგალურად საქართველოდან მესამე ქვეყნებში. ბატონო დავითი სახლში ბრძანდება? კითხვები გვაქვს ქალბატონო ბატონ დავითთან. არა, მე ვერგეთქვით, არა, თვითონ მოვკავშირდები. არა, მას ვერ ვუკავშირდები. C ჰეპატიტის პროგრამის ჩავარდნასთან დაკავშირებით გამოკითხვაზე ხომ არ იმყოფებოდა? გამოკითხვაზე ხომ არ იმყოფებოდა? არა, რა ვთქვა? საპატრიარქოს კარზე კი კომპრომატების ომის ახალი ტალღა იწყება. მთავარმა არხმა მოიპოვა წერილი, რომელიც ილია მეორის სამდივნოს უზენაესმა სასამართლომ გაუგზავნა. წერილით დგინდება, რომ საპატრიარქოს ადმინისტრაცია სასამართლოში არკვევს, ადებს თუ არა გრიფის საიდუმლო ციანიდის საქმეს და ვის შეუძლია ამ საქმის მასალების გასაჯაროება. ციანიდის საქმეს გრიფის საიდუმლო დელიკატური მომენტების გამო თავად პროკურატურამ დაადო. დეკანოზის ადვოკატი და მისი ოჯახის წევრები მამალაძის მიერ დაანონსებული კომპრომატების გასაჯაროების შემდეგ მორიგ შეტევას დეკანოზის წინააღმდეგ არ გამორიცხავენ და ამბობენ, რომ ხელისუფლებას და საპატრიარქო ცდილობს სასულიერო პირის დისკრედიტაციას და ამ საინფორმაციო ომს ციანიდის საქმის მასალების გასაჯაროებით უპასუხებს. პატრიარქმა პრეზიდენტს რო უარი ათქმევინა შეწყალებასთან დაკავშირებით, ამის გადაფარვას ცდილობენ, რომ ასე რომ ვთქვათ, თუ რაოდენ ცუდი ადამიანი არის ჩემი ძმა. როდესაც საქალაქო სასამართლომ სხდომები დახურა, პირველი იყო ჩემი ძმა ამის წინააღმდეგი, ის ყოველ სხდომაზე აცხადებდა, რომ მას პირად საქმეში დასამალი არაფერი არ ჰქონდა, მაგრამ პროკურატურის დაჟინებული თხოვნით, რადგანაც იქ არის მესამე პიროვნებებზე საუბარი, რომლებიც არიან მაღალი იერარქები, გამომდინარე აქედან საქალაქო სასამართლომ დახურა საპატრიარქოს მე არ მასოს ერთი რომელიმე განცხადება საპატრიარქოს წარმომადგენლებს გაეკეთებინა. ეს იყო გამომდინარე იქედან, რომ მათ იცოდნენ, რომ ჩემი ძმის წინააღმდეგ პირადი საქმის მასალები ამ საქმეში არიდო და იყო მაღალი იერარქებიც, რომლებიც დღესდღეობით არიან სინოდის წევრები. სურათი, რომელზეც არის საუბარი, მაგ სურათში არის მისი ნახევარდის შვილი, ანუ მამამის პირველი ოჯახობა რუსეთში ყავდა და აქედან გამომდინარე ამაზე იყო სასამართლოდან და პროკურატურიდან საუბარი, რომ ეს ვითომ და იყო რაღაც უზნო. ეს არის ჩვეულებრივი დის შვილი არის ალალი დეშვილი, on ნახევარი და არის ესე რომ ვთქვათ რა. და რაც შეეხება ძალებს, მე უკვე აღარ მიყვირს, იმიტომ რომ ყველაფერს ცდილობენ, რომ ის ავტორიტეტი და ის იმედი და ის პოზიტივი, რაც საზოგადოებაში არსებობს, თავიდანვე უნდათ რომ მოესპოთ მის მიმართ, იყო მცდელობა, მაგრამ ჩვენი ძალებით და რეალურად და სიმართლის თქმით ყველამ კარგად დაინახა, რომ ეს ყველაფერი არის სიცრუე. შესაბამისად, ახლა ძალიან ბევრი ძალები არიან, რომლებიც ამას ეცდებიან, როგორც საპატრიარქოში, ისე ხელისუფლებაშიც. ადამიანები, რომლებიც იყვნენ თანამდებობაზე, დღეს აღარ არიან თანამდებობაზე. ისე რომ მაგ არაფერი გასაკვირი არ არის. აჭარის ტელევიზიაში წმენდა დაიწყო საინფორმაციო სამსახურის წამყვანებს და პროდიუსერებს, რომელთაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებს, აიძულებენ წავიდნენ ტელევიზიიდან. ახალმა ხელმძღვანელმა სამსახურიდან უკვე გაათავისუფლა საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ნათია შავაძე, რომელსაც გიორგი კოხრეიძემ ხელშეკრულება აღარ გაუგრძელა. მაუწყებლის თანამშრომლები ამბობენ, რომ გენერალური დირექტორი ტელევიზიაში რეორგანიზაციის დაწყებას და იმ თანამშრომელთა გათავისუფლებას გეგმავს, ვინც კრიტიკულად არიან განწყობილები. მათივე თქმით, კოხრეიძე რედაქციო პოლიტიკის შესაძლებლად ქართული ოცნების დავალებებს ასრულებს. ის განზრახვა რაც არის, რაც იყო ჩემი აზრით ტელევიზიის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა და გეგმილი,
ხელისუფლებას სურს ეს შეცვალოს. ამას ახორციელებს გიორგი კოხრეიძის ხელით. ეს ადამიანი ნაბიჯ მიდის აქეთკენ. ჯერ იყო ნათიაზოიძის ამბები, მისი დევნა, მისი თვალთვალი, არ ვიცი, მისი საქმიანი იმიჯის შელახვა. შემდეგ ჩემი ამბავი ვფიქრობ, შემდეგი ნაბიჯი არის ის რეორგანიზაცია, რასაც ის ტელევიზიაში გეგმავს. სინამდვილეში ვფიქრობ, რომ რეორგანიზაცია არის ტელევიზიის არასასურველი თანამშრომლებისგან გაწმენდის მეთოდი. ერთ-ერთი დავა მრჩეველთა საბჭომ სააპელაციო წესით განიხილა და მე მქონდა უფლება თვითრეგულირების მექანიზმის ფარგლებში სხდომას არ დავსწრებოდი, ამის ვალდებულება არ მქონდა, ყოველ შემთხვევაში გამოვიყენე ეს უფლება. ახლა იმის გარკვევა სამართლებრივად რამდენად მართალი ვიყავიან, ხომ არ დავუშვი დისციპლინური შეცდომა და ხომ არ ვიმსახურებ სანქციას, ჩემი აზრით მინიმუმ ემსახურება იმას, რომ შემიქნან დისკომფორტი, შეიმუშავეს მაუწყებლის სტრუქტურის პროექტი, მაუწყებლის, რომელიც ჩვენი შეხედულებით პირდაპირ მიზანმიმართულად ანგარიშწორება კონკრეტული პიროვნებების მიმართ. ამ შემთხვევაშიც არასასურველი კრიტიკულად განწყობილი კადრის მიმართ ანგარიშწორება, დისკომფორტის შექმნა ყველაფერი კონტექსტიდან გამომდინარეობს. დებულებას ცვლილება თავისთავად იწვევს რეორგანიზაციას, იმ ტიპის ცვლილებებია, რეორგანიზაცია თავისთავად გამოიწვევს ამ პირობებში თანამშრომელთა იმ თანამშრომლებს, რომელსაც კრიტიკული დამოკიდებულება აქვს მენეჯმენტის მიმართ, ზოგადად მოვლენების მიმართ მათ გათავისუფლებას. რა თქმა უნდა, ეს საფრთხეა ტელევიზიისთვის, საფრთხეა დემოკრატიისთვის. ანუ ძირითადი მიზანი, мотиваცია რაც არის კრიტიკული თანამშრომლებისგან დამშვიდობება. იმდენად ზეწოლის ქვეშ არის თანამშრომლები, იმდენად სტრესის ქვეშ არის, რომ შეიძლება დატოვონ სამსახურში წავიდნენ რეორგანიზაციის გარეშეც. პარკეთილში ანას ბაღთან მოსახლეობის ორთვიანი ხმაურიანი პროტესტის მიუხედავად საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა დაიწყო. მოსახლეობის ნაწილი ადგილზე დღეს სიმბოლურად პირბადეებით მივიდა და ასე გააპროტესტა მშენებლობა, რომელიც მათი თქმით არაერთ პრობლემას შეუქმნის. თუ სამშენებლო კომპანიამ მშენებლობას არ შეწყვეტს, ადგილობრივები უახლოეს დღეებში მასშტაბურ საპროტესტო აქციას აანონსებენ. დილას მოვიდნენ და მოიყვანეს ტრაქტორი, შეიყვანეს და დაიწყეს ამოთხრა მიწის. ისეც ქარია და თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა მტვერი და უბედურება იქნება აქ. და ეს მტვერი და უბედურება ჩვენ შვილებმა როგორ უნდა ისუნთქონ. რატო ამაზე არ ფიქრობს ჩვენი მთავრობა, ჩვენი მერი, რომელმაც გასცა ეს ბრძანება, ხო უნდა ეფიქრა ეს. შესასვლელი სივრცე დაუკეტეს ბავშვებს. საერთოდ იქნება სიბნელე ბავშვებს მზის ხივი არ უნდათ იმ სკვერში. ჩვენ ვაპროტესტებთ ჩვენს ამობეტონებას, ამოქოლვას, ამიტომ იმ თხრილში, რომელიც ბეტონისთვის გაამზადა ტრაქტორმა, ბავშვებს ჩავაყრევინეთ მწვანე ნარგავების თესლები. იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ მეტ მწვანე სივრცეს, რაც დაპირებული იყო მერის მხრიდან, ჩვენ ვითხოვთ სულთა გარემოს, ჯანსაღ გარემოს და ეს ნიღბებიც არის სიმბოლური, იმიტომ რომ თბილისი არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძალიან დაბინძურებული ქალაქი და ჩვენ ამას ვაპროტესტებთ. ეკოლოგიას არ აბინძურებს მხოლოდ მანქანები. ყველაზე მეტი წილით აბინძურებს ეს მშენებლობები, რომლებიც წამოქმნის ამ მტვერს და გაუნიავებელი ქალაქი. ჩაკეტილია საჰაერო სივრცე და არც ნიავდება და ყველანაირად დამაზიანებელია ჰაერის და ეკოლოგიისათვის. 20 ივნისის საქმეზე დაკავებულების ხდომას პროტესტის ნიშნად არ დაესწრენ. დაკავებულები მიიჩნევენ, რომ მათ წინააღმდეგ დაწყებული საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. პროცესზე დღეს ბრალდების მხარის 3 მოწმე დაიკითხა, 3-ვე პოლიციელი, მათ შორის ერთი დაზარალებული სამართალდამცველი. უფლებადამცველი აცხადებს, რომ მოწმეებმა დაკავებულების ბრალეულობა ვერ დაადასტურეს, რადგან მათ არანაირი მტკიცებულება არ აქვთ. 4-ვე დაკავებული სასჯელ ახსულების დაწესებულებაში შიმშილობს. კახა კუპრეიშვილი და ცოტნე სოსელიამ შიმშილობა საპროცესო შეთანხმების გაფორმების მოთხოვნით დაიწყეს. ბესიკ თამლიანი და ზურაბ ბუდაღაშვილი კი დანაშაულის აღიარებას არ აპირებენ. საქმის პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ დაკავებულთა ოჯახის წევრებიც. მოვთხოვებ პროტესტის ნიშნად გააკეთეს განაცხადი, რომ აღარ დაესწრებიან ამ აბსურდს, ამ ფარს, რაც სასამართლოზე ხდება. არანაირად შეხება რო არა ამ ჩვენს ბიჭებთან, აი ისეთი მოწმები სულ ყველა პოლიციელები მოდიან, რომ თუ რა ხდება ის ფორმები რო აწვიათ, რობოტებს რო გვანან, აი ისინი მოდიან
და აძლევენ რაღაც ცრუ ჩვენებებს. დღევანდელი სასამართლო პროცესიდანაც გამოვედი და კიდევ ერთხელ გამიჩნდა აზრი, რომ იცით რა ხდება? ხელისუფლება თუ ვინც არის, აი აქ და ვისი მოწმეებიც არიან ესენი და რაც ხდებოდა 20 ივნისის ღამეს, რაც მოხდა. ანუ არის ერთი მხარე, რომელიც ცდილობს, რომ გადააბრალოს ვიღაცას ეს დანაშაული და სულ ტყუილ უბრალოდ მიმდინარეობს. იქიდან ტყვიების სროლა იყო და ის სამკუთხედი თუ ოთხკუთხედი რაღაცა თუ ხდებოდა პოლიციელებს თავში, ეს თავდაცვის მექანიზმი იყო. იქ იყო ჭყლეტვა, ბრბევა, გლეჯვა. პოლიციელები მობრძანდნენ გვიანბე ზოგადი ინფორმაცია იმის თაობაზე, რას აკეთებდნენ იქ, თუმცა ბრალდებულებთან დაკავშირებით მათ არანაირი ინფორმაცია კონკრეტული არ გააჩნიათ. მეტიც ბევრ ისეთ გარემოებაზე მიუთითეს, ამაზე ჩვენ უკვე დასვნის სიტყვებში ვისაუბრებთ, რომელიც სცილდება წინასწარ გამოძიების მსვლელობისას მიცემულ ინფორმაციას ყველანი, სავარაუდოდ თამლიანიც შიმშილობენ პროტესტის ნიშნად. ეს არის უკიდურესი ფორმა, რასაც მათ მიმართეს ხელი. იმ ვითარებაში რაც ხდებოდა 2019 წლის 20 ივნისს პარლამენტის ადმინისტრაციული შენობის წინ იყო ქაოსური მდგომარეობა, შეუძლებელი იყო რაიმე კონკრეტული პირის დამახსოვრება, შესაბამისად ის პირები, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ ძალადობრივ მოქმედებაში, წარმოდგენილი არიან სასამართლოს ბრალდებულების სახით და მიგვაჩნია, რომ მტკიცებულების გამოყენების შედეგად მათ გამოტანილი იქნება გამოთქმული განაჩენი. შალვა თადუმაძის უზენაესი სასამართლოს მოსამართლედ გამწესების შემდეგ საპროკურორო საბჭომ გენპროკურორის შერჩევის პროცესი დაიწყო. არასამთავრობო ორგანიზაციების ინფორმაციით საპროკურორო საბჭო ვალდებულია გამართოს კონსულტაციები აკადემიურ წრეებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან და სამართლის დარგის სპეციალისტებთან, თუმცა არასაკმარისი კომპონენტია მთლიანი პროცესის ლეგიტიმურობისთვის. სამოქალაქო სექტორი მოუწოდებს საპროკურორო საბჭოს შეიმუშაოს კონკურსის ჩატარების პროცედურები და კრიტერიუმები. მმართველმა პოლიტიკურმა ძალამ კი უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, რომ გენერალურ პროკურორს არ შეარჩევს ვიწრო პარტიული ინტერესით და პარლამენტში მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება დაეფუძნება სხვადასხვა პოლიტიკურ ძალას შორის კონსენსუსს. არასრულწლოვანთა პორნოგრაფიისა და ტრაფიკინგის საქმის განხილვა მიმდინარეობს საქალაქო სასამართლოში. სამ დაკავებულს შორის ერთი ავსტრალიის მოქალაქე, ორი კი დედაშვილია. წინა სასამართლოს ხმაზე მხარეები მტკიცებულებათა დასაშვებობის საკითხზე მსჯელობენ. უფლებადამცველები პატიმრობის შეცვლის შუამდგომლობას აყენებენ და 10,000 ლარიან გირაოს ითხოვენ. საქმის პროკურორი ამბობს, რომ ყველა ბრალდებული პატიმრობაში უნდა დარჩეს, რადგან საქმეში არაერთი პირდაპირი მტკიცებულებაა, რაც დაკავებული მშობლების და სხვა პირების ბრალეულობას ადასტურებს. გირაოს დავაყენებ, იმიტომ რომ მას არასრულწლოვანი შვილი ყავს სახლში და მას არავინ არ აყავს დედის გარდა, რომ ვინმე მიხედოს და უპატრონოს. გვაქვს ჩვენს მტკიცებულებები, გამოკითხეთ მოწმეები, ხა წინასწარ რა თქმა უნდა თუ ისინი არ დაიკითხე ვერ გავაჟღერებთ, რომლებიც მის უდანაშაულობას დაამტკიცებენ და შესაბამისად გვაქვს მისი დახასიათებებიც ამსახურდან. აბსოლუტურად ყველა მშობელთან წინასწარვე ხდებოდა მოლაპარაკება ამის თაობაზე, წინასწარვე აფრთხილებდნენ, ვინაიდან არც ერთი ადამიანი იმ ხელა რისკს არ გასწევს, რომ ჩამოვიდეს საქართველოში, უყოს ბავშვების მსგავსი შინაარსის ფოტოები, მშობლები იყვნენ მეორე ოთახში და ამ მშობლებმა ამის შესახებ არაფერი არ იცოდნენ. არასამთავრობო ორგანიზაცია თანასწორობის მოძრაობამ ტრანსმიგრანტთა შიცის სერვისების ხელმისაწვდომობაზე კვლევა ჩაატარა. კვლევით დადგინდა, რომ შიცით დაავადებული მიგრანტები ვერ მკურნალობენ ქვეყანაში, რადგან შესაბამისი პროგრამა არ არსებობს. კვლევის პროცესში 7 მიგრანტი და 5 დარგის ექსპერტი გამოიკითხა. კვლევის ფარგლებში ჩატარდა 2 შემთხვევის შესწავლაც, რომელიც შიცის სერვისებზე მიგრანტების ხელმიუწვდომლობის გამო ლეტალურად დასრულდა. ადამიანები, ვინც არიან აივდადებითები და მათ მკურნალობაზე ხელი არ მიუწვდებათ, მაშინ გამოდის, რომ მთელი ეს პრევენციის, ასე ვთქვათ, შრომა, პრევენციისთვის გაწეული შრომა არის წყალში ჩაყრილი. კვლევის შედეგად გამოიკვეთა ზუსტად ეს ფაქტი, რომ მიგრანტები, რომლებიც ქვეყანაში შემოდიან და მათ ესაჭიროებათ, მათ სიცოცხლისთვის საჭირო არის შიცე მკურნალობა, ვერ ახერხებენ წამლის მიღებას, ექიმის სერვისის მიღებას და ასე შემდეგ. შესაბამისად, საფრთხე ექმნება ამ ადამიანების სიცოცხლესაც და იმ ადამიანებსაც, ვისთვისაც ისინი შეიძლება წარმოადგენდნენ, თქვათ, რაღაცა ინფექციის გადადებას. ჩავატარეთ ჩაღრმავებული ინტერვიუები 7 MSM მიგრანტთან და 5 დარგის ექსპერტთან. მიგრანტები საკმაოდ დიდი ჯგუფისთვის სამართლებრივად აივშიცის სამკურნალობის სერვისები ხელმისაწვდომი არ არის.
და სერიოზულ დაბრკოლებას წარმოადგენს სტიგმა, დისკრიმინაცია, რომელიც არსებობს და ჰომოფობიური გარემო, რომელიც ზოგადად საზოგადოებაში არსებობს. პოლიტიკურ გაერთიანება ლელოში სასამართლოს ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის წინააღმდეგ მიმდინარე პროცესების პოლიტიზებაში ადანაშაულებენ. ხაზარაძის თანაგუნდელები ამბობენ, რომ მოსამართლე გიორგი არევაძის მიერ პროცესების უპრეცედენტო რაოდენობით ჩანიშვნა პოლიტიკური საქმიანობის პარალიზებას ახდენს. ლელოს სასამართლოს ოფიციალური კითხვით მიმართავს, არსებობს თუ არა პრაქტიკაში რომელიმე საქმე, სადაც პროცესი ასეთი სისწრაფი წარიმართა. იანვარ-თებერვალში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 18 პროცესი და პარტიის თავმჯდომარეს და გენერალურ მდივანს პრაქტიკულად ყოველ მეორე დღე უწევს სასამართლო დარბაზში სიარული. ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ ამ საქმის დაწყების მთავარი მიზანი იყო ის, რომ რაღაცნაირად განეიტრალება მომხდარიყო მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის პოლიტიკური აქტივობის და საზოგადოებრივი აქტივობის და მოსამართლის მოქმედება არის ამისი დასტური. დაკითხული არის პროკურატურის 4 მოწმე. პროკურატურის მოწმე ნიშნავს, რომ ეს მოწმეები ლოგიკურად უნდა ასაბუთებდნენ და ამაგრებდნენ ბრალდებას. არც ერთი ეს მოწმე არ საუბრობს ფულის გასაცრებაზე და ამბობს, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც შეისწავლეს როგორც 2008 წელს, ასევე 2018 წელს ბანკის შემოწმების დროს შეისწავლეს ბანკის საქმიანობა, მათ შორის კონკრეტული გადარიცხვები, რომლებსაც ახლა პროკურატურა არ ქმნავს ფულის გადარიცხვას. 7 ბომბი დაეცა სამხედრო ბაზას ერახში, სადაც ამერიკული კონტინგენტია განთავსებული. ბაზა ბაღდადის ჩრდილოეთით 80 კილომეტრში მდებარეობს. ინფორმაციას როიტერსი ერაყის სამხედრო წყაროებზე დაყრდნობით ავრცელებს, რომლის თანახმადაც ბომბები ბაზის ასაფრენ ბილიკზე ჩამოვარდა. დაიჭრა 4 ერაყელი სამხედრო, მათგან 2 ოფიცერი. ამერიკული კონტინგენტის დანაკარგზე ამ ეტაპზე ინფორმაცია არ ვრცელდება. ერაყის სამხედრო წყაროებს არ განუმარტავთ, ვინ დგას თავდასხმის უკან. არ მოკლათ საპროტესტო აქციის მონაწილეები. დონალდ ტრამპმა თეირანს მოუწოდა არ გამოიყენოს გადამეტებული ძალა. ამერიკის პრეზიდენტი სოციალურ ქსელში ასევე წერს, რომ არ აღელვებს დათანხმდება თუ არა ირანი მოლაპარაკებებს. ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩევლის რობერტ ებრაენის განცხადებით მაქსიმალური ზეწოლა ირანზე იმოქმედებს და ქვეყანას მოლაპარაკებების გარდა სხვა შანსი აღარ დარჩება. ტრამპის თქმით, ირანის გადასაწყვეტია რა იქნება მათთვის უკეთესი, თუმცა ფაქტია, რომ ქვეყანას ბირთვული იარაღი არ ექნება. With all who say, God bless America. Thank you very much. Thank you. ვულკანმა ტალმა ამოფრქვევა დაიწყო. ფილიპინებზე უსაფრთხოების მიზნით ევაკუირებულია 17,000-მდე ადამიანი და ხელისუფლება კიდევ 200,000-მდე ადამიანის ევაკუაციას გეგმავს. 24 საათის განმავლობაში სეისმოლოგებმა 75-მდე მიწისქვეშა ბიძგი დააფიქსირეს. მათი თქმით, ვულკანის ამოფრქვევა უახლოეს საათებში კიდევ უფრო ინტენსიური გახდება. ვულკანი ტალი ერთ-ერთი ყველაზე პატარა ვულკანია მსოფლიოში. პირველი медали ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიურ თამაშებზე. ფიგურულ სიგურაობაში ლუკა ბერულავასა და ალინა ბუტაევას წყვილმა თავისუფალ პროგრამაში 98 ქულა დაიმსახურა და ჯამში 157 ქულა დააგროვა და ბრინჯაოს მედალს დაეუფლა. ლოზანაში სულ მსოფლიოს 8 საუკეთესო წყვილი გამოდიოდა, მათ შესარჩევ ტურნირებზე მძაფრი კონკურენციის პირობებში მოიპოვეს ოლიმპიური თამაშების ლიცენზიები. Oh, goodness me, that was huge. Triple twist. I shouldn't have ტოჩინოშინის პირველი გამარჯვება ქართულმა სუმოისტმა ლევან გორგაძემ ჰაცუბაშუ შეჯიბრის მეორე დღეს პირველი გამარჯვება ონოშოს წინააღმდეგ მოიპოვა. მეექვსე მაეგაშირა სტატუსით მოჭიდავე ტოჩინოშინმა მეექვსე მაეგაშირა ოშიდაში სილეთით გაიყვანა ტავარას მიღმა და ბალანსი 1-1-ზე გაუხდა. ხვალტოჩი ყოფილ კომოსუბის ამჟამად მერვე მაეგაშირა რიუდენ შეხვდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.